I travel through this pilgrim land, there is a friend who walks with me, leads me safely through the sinking sand. It is the Christ of Calvary. This would be my prayer, dear Lord, each day to help me do the best I can. For I need thy light to guide me day and night, blessed Jesus, hold my hand. Jesus, hold my hand, for I need thee every hour. Through this pilgrim land, protect me by thy power. Hear my feeble plea, O Lord, look down on me. When I kneel in prayer, I hope to meet you there. Blessed Jesus, hold my hand. Let me travel in the light divine, that I may see the blessed way. Keep me that I may be wholly thine, and sing redemption's song someday. I will be a soldier brave and true, and ever firmly take a stand. As I onward go, I daily meet the foe. Blessed Jesus, hold my hand. Jesus, hold my hand, 'cause I need thee every hour. Through this pilgrim land, protect me by thy power. When I kneel in prayer, I hope to meet you there. Blessed Jesus, hold my hand. When I kneel in prayer, I hope to meet you there. Blessed Jesus, hold my hand. სალმებით. რაც შეეხება ლუკა მახარებლის მეათე თავის შესავალის მუხლები, რა თქმა უნდა, ბერც არასწორადაა გაგებული, იმიტომ რომ ქრისტე უპირისპირებს მორალს, ღვთაებრივ სიყვარულს, რომელიც მარტო ქრისტეს შეუძლია და მთლიანად ეს კრიტიკა არის. ყველა მისი იგავები, ყველა მისი შედარებები ახალი აღთქმაში არის ორთოდოქსალური ფარისევლობის მიმართ კრიტიკა, რომელსაც მორალს წინაყენებდნენ და მორალის განხორციელებას წესებით აპირებდნენ. ამიტომ მოყავს მაგას ეგ მაგალითებიდან. ფაქტურად მართლა ადამიანები ვერ შეძლებს ამას, როგორც მაგალითად დედარს შეეუნება წადია, ბა შეძელი ეგა და დაავრიგე ხალხს, ვერ შეძლებ. ესე იგი, ჯულის კანონის დაპირისპირება არის ქრისტესთან და მადლის დამსახურება, აი მადლით გადარჩენაზე ალაპარაკი. ხო ახალ აღთქმაში ჩვენ მასმერე სამყარო ზოგმა მიიღო ზოგმა, რა დღეს პლანეტაზე საერთოდ აღმოღებულია ახალი აღთქმის ეს კონცეფცია, რომ ადამიანი უნდა დაიბადოს. ადამიანი ეს ამოღებულია, სხვა მხრივ დატოვებულია მორალი. ამას კიდე ადამიანი ვერც ასრულებს და თუ ასრულებს თვითონ არ იცვლება. შესაბამისად ძალით უნდა გაგაკეთებინონ ის, რასაც სპირიდონას ულანჯი აკეთებენ ეს ბავშვებს. ის ქრისტეს კი არ აყვარებს იმ სკოლაში, სადაც აი რომ დაიბადოს და ჯერ ერთი ბავშვი ჯერ უნდა გაიზარდოს, ბავშვმა უნდა ინფორმაცია უნდა მიაწოდოს და შეხელი შეუწყო ბავშვობის რეალიზაცია მოახდინოს და როცა სრულყოფილი იქნება, სრულწლოვანი, მე თვითონ ირჩევს პიროვნულ ღმერთთან მისვლას. ამიტომ ის მორალს თავაზობს. ბიბლია მათთვის და საერთოდ რელიგია არის მორალის შესრულება და ვერასრულებენ ბავშვები და ის გადაგჩენიან სცემო. ასე რომ ამიტომ გეუნებით, რელიგია, რომელიც მორალს არ ცელებს, არ ფერ გამოვა.
მორალური რელიგია არის, თქვათ ის ჩინური, ის რო არის დაო და ინდური და სხვა რელიგიები. აბსოლუტურად ყველა რელიგია მორალის რელიგიაა, ისლამიც. ქრისტიანობა პირველი მორალი კი არ არის. ქრისტიანობა არის ადამიანის დაბადება. და როცა ამას არ იღებს შენ, ქრისტეს მოაქვს მაგალითები, გააკეთებ ამასო? არავის არ შეუძლეს ღმერთის გარდა. ესე იგი, ამ იგავებში ქრისტე ამართლებს თავის მსხვერპლშეწირვას. რატო გაეკრა იესო ქრისტე ჯვარზე? თუ მორალის შესრულება მე შემიძლია, ამაოდ მოსულა ქრისტე. რაღაც მოდიოდა, ამოიქცევი ისე და დამთავრდა. ესე იგი, ჩემი ადამიანური ძალებით ამას მე ვერ ვაკეთებ. ესე იგი, ჩემში არის არა ადამიანი, არამედ ადამიანის მსგავსი რაღაცა. და საჭირო ამის აღორძინება, რენესანსი. ამას კი მე ვერ გავაკეთებ და იესო ქრისტე აკეთებს ამას. აი ამას თავაზობს ესე. რატო უნდა იწამოს ადამიანებმა იესო ქრისტე? იმიტომ უნდა იწამონ, ამ წმენდ ცოცხლება ადამიანი და გაცოცხლებული ადამიანი უკვე აკეთებს იმ მორალს, არა იმიტომ რომ მოთხოვნილება ეკლესიის, არამედ შინაგანი ახალი ადამიანის მოთხოვნილება მოყვას სიყვარული. იმიტომ აქვს ძალიან ბევრი მაგალითები ასე, ბევრს არ ესმის ეგაიცი და განმარტებები რელიგიური აი მართმადებული საერთოდ მიუღებელია, იმიტომ რომ ისინი მორალით განმარტავენ მაგას. ვერც ვერ ამერიცავს. და ვინც დაბადებულია, ახალი ხმა დაბადებაზეა ლაპარაკი. ახალი კონტრაქტი დაიდო. გააცოცხლა მკვდარი. რელიგიის მიმდევრები მკვდრები არიან. და ძველი აღთქმის ხალხი ყველა მკვდარი იყო და როგორ უჭირდათ და ვერ ასრულებდნენ და ახალი აღთქმის ხალხი ვინც დაიბადა, სწორედ ეკლესია, სწორედ ახალი ადამიანების ერთობლიობა არის. ეკლესია არის ვიტალური ტერმინი არის ეს, ბიოლოგიური ტერმინია. ეს არ არის მატერიალური ტერმინი, შენობაში შეხვალ და ეკლესიაში შეხვალ. საქართველოში ეკლესია არის მატერიალური ცნება ეს. ტაძარში შეხვალ, ტაძარს არ ხმარობენ, დედა დაარქვეს ეკლესია, შედიხარ ამ შენობაში, არის რაღაცა კვამლი, ხატებთან ბეკოს ხასავით ჯორივით დადგები. მერე ვიღაცა სულელმღვდელთან ერთ-ორ სიტყვას სისულელეს გეთოს, გამოხვალ და გონია რომ შენ მოვალეობა მოიხადე. ეს არის რელიგიური რიტუალის შესრულება და რელიგიური რიტუალები შინაგანად რომ გამოდიხარ, ხვდები რომ გარეთ რო ხვდება უკვე ადამიანები, მორალს მაინც არღვევ. ამიტომ დაარღვე მორალი, ისევ გავარდი ტაძარში და ისევ ბოდიშებს იხდი. სულ ცერემონიალები მუდმივად. იესო მეკითხრა, ისინი თავს რო იქებდნენ. ამიტომ მე უნდა გავაკეთო ეგ იესომა თქვა. მე უნდა გავცოდვილი ბუნებისა გამოსწოდავთ. მე გავდივარ ჯვარზე და ამ ცოდვილ ბუნებას მე სასწაულია როგორ ხდება არ ვიცი გამოსყიდვა და ამ რწმენის შედეგად ჩემ სხეულში, რომელიც ჯერ კიდე განდიდებული არ არის, იბადება ახალი ადამიანი და ახალი ადამიანი თვითონ ზღუდავს თავის სხეულს როგორც იარაღს ცოდვის ჩადენისა. სხვანაირად არ შეუძლია არავის ეგ. ვერც ერთი რელიგია ვერ აკეთებს ამას და თუ აკეთებს მოსაჩვენებლად აკეთებენ როგორც ფარისევლები და იატაკში მაინც მაიმუნობენ და ეშინიათ გამოფენ. აი იმიტომ არის ჩაკეტილი სულანჯიას სკოლა ინტერნატი, მაგას რო გონია ბავშვებს აღდეს. იესო ქრისტემ თქვა რომ ინტერნატი დავარცხო და ბავშვები გავზარდოთო. და პირიქით მოუშვით ჩემთან ბავშვები, მოუშვითო. და იმ ინტერნეტში ქრისტესთან კი არ მიდიან ბავშვები. აი მიდი რაღაც ნაციონალურ რელიგიური რაღაცა სისულელეებთან და გამოდიან იქიდან ნახევრად ჭკუაში შლილები. და ისინი სულ ხასოვანი წევრები საზოგადოებას არ იქნებიან. ამიტომ ესეთი ინსტიტუტები უნდა გაუქმდეს, მითუმეტეს როცა დემოკრატიულ საერო ქვეყანას ვაშენებ დემოკრატიულს. ამის საჭიროება არ არის ვიღაცა სულელებს ჩააბაროთ თქვენი შვილები. ეს ამაზე უნდა ზრუნავდეს სახელმწიფო დემოკრატიულ და ყველამ უნდა იცოდეს ეგ. და კარგად მიდიოდეს ამისთვის თანხებიც უნდა გამოიღოს. გაიზრდება ბავშვი და ასწავლი იქიდან გამოდის და ცხოვრებაში სრულუფლებიანი და კომპლექსი არ უნდა ქონდეს რომ მას დედმა მარყავდა და ინტერნატში იზრდებოდა. კარგი. დაგემშვიდობებით, ყველა საბა კარგად იყავით.